ვუყურებთ, მაგრამ ვერ ხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. Დროა შევიცვალოთ მენტალობა. Დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. Ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. Nino Leonargiasთან ერთად. Ჩვენ აქ ვართ. Მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ მე ნინო ვარ მეუნარგე. არაერთ ქვეყანაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ცხოვრება მშობლებმა შეცვალეს. ძალიან მნიშვნელოვანია მშობელთა აქტიურობა ამ მიმართულებით. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები გვწანდებიან არასამთავრობო ორგანიზაცია იმედით გამოცდილი ხელები, საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი ციცი გურიელი და თავმჯდომარე მზია ქველაძე. ქალბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზავნებისთვის. ვიცი, საინტერესო გადაცემა გველოდება. მსმენელს მინდა შევახსენო ჩვენი საკონტაქტო ნომრები 2-92-11-99 დაგვირეკეთ თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ქალბატონ ციცი, თქვენ ბრძანდებით ამ ორგანიზაციის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი და მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ ბრძანდებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის მშობელი. მინდა მოკლედ თქვენი ისტორია მოგვახსენოთ, ანუ რა მოხდა თქვენს ცხოვრებაში და თქვენ ხართ მშობელი, როგორც მე აღვნიშნე და დღეს უკვე ამხელა ორგანიზაციის PR მენეჯერი. დიახ. Მოგესალმებით, ქალბატონ ნინო, მოგესალმები ჩვენს მენელს. ესე იგი, ორგანიზაცია თქვენ როგორც აღნიშნეთ არის იმედით გამოცდილი ხელები. მე გახლავართ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის დედა. ჩემი გოგილო არის უკვე 17 წლის. ძალიან ბევრი პრობლემები შეგხვდა ჩვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ არ ჰქონდა ჯეროვანი ყურადღება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს. მთავრობისგან დღესდღეობით შედარება არ არის, იმიტომ რომ ბატონი პრემიერ-მინისტრის ხელშეწყობით შეიქმნა ესეთი ორგანიზაცია, რომელიც ესე იგი ყურადღებას აქცევს მშობლებს ამ მხრივ. ჩვენ შევქმენით, ჩამოვაყალიბეთ მშობელთა კომიტეტი, რომლებიც პრემიერ-მინისტრის უშუალო ყურადღების ქვეშ ვართ და გვისმენენ. აბსოლუტურად თითოეული პრობლემა უნდათ რომ მოგვიგვარდეს. გაკეთდა რაღაცები, აბსოლუტურად დრო ჭირდება ყველაფერს. ახლა ქვეყანაში მოგეხსენებათ რა სიტუაცია, იმდენი პრობლემაა და ესე უცებ ყველაფერი არ გადაწყდება. ქალბატონი მზია ქველაძე, აგერ ჩვენი ორგანიზაციის თავმჯდომარე გახლავთ, რომელიც უფრო ღრმად არის ჩახედული იმ საკითხებში, რომელიც ეხება ინკლუზიურ განათლებას და არის ისეთი ნიუანსები გადაწყვეტას საჭიროებენ. მაგალითად, ჩემი გოგილო 17 წლის ყავს, რომელიც არ გამიყვანია, 17 წელია ოთახიდან, წევს აბსოლუტურად, წოლი არია. დიაგნოზი აქვს ჰიდროცეფალია და სირინგომიელია. მე ეტლშიც ვერ ვაჯენ ჩემ შვილს, იმიტომ რომ აი ამ ფორმას ვერ იღებს, ვერ ჯდება. არის, ნუ სხვა შვილებიც მყავს და ძალიან დიდი პრობლემაა, როცა ასეთი ბავშვი ყავს სახლში. ქანდებით 4 შვილის დედა. 4 შვილის დედა ვარ, კი, და როდესაც ოჯახში ისეთი პერიოდია, მოგეხსენებათ, სამსახურები არც არ არის, არ მუშაობს არც დედა, არც мама. იქ სხვა ბავშვებიც არიან, სკოლაში დადიან. ძალიან დიდი პრობლემაა. გასაგებია. თქვენი ძირითადი მოთხოვნები, ანუ როგორც პირადად თქვენი მოთხოვნები და რასაკვირველი აქცენტი მინდა გავაკეთო ამ არასამთავრობო ორგანიზაციას ამ მიმართულებით მუშაობთ. ანუ თქვენ გაქვთ ურთიერთობა სახელმწიფო სტრუქტურებთან და თქვენი მოთხოვნები მშობელთა კომიტეტის მიერ წარდგენილი იყო 6 პუნქტიანი მოთხოვნა. ანუ პირველი პუნქტი უკვე შესრულდა, რეაბილიტაცია გახდა. მეტი რეაბილიტაცია გახდა უფასო. რა შეხება მეორე? რეაბილიტაცია გახდა უფასო და ბავშვებს ექნებათ 70 პროცედურა უფასო, სახელმწიფოსაგან დაფინანსდება. ასევე გაიმიჯნა სოციალური, რასაც ჩვენ წლების მანძილზე დღიდან სოციალური შემოღების აქვს. თხოვდით სახელმწიფოს, რომ როდესაც შენ გაქვს სტატუსი და ხარ შუმო პირი, არ უნდა იყო მიბმული სოციალურზე, ვინაიდან ის უკვე შენ გზღუდავს და არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ სახელმწიფო პროგრამებით ისარგებლოს.
სახელმწიფო პროგრამებით სარგებლობა ნიშნავდა იმას, რომ როდესაც სახელმწიფო გამოყოფდა რაღაც გარკვეულ ლიმიტს, ის ვარჯიში იქნებოდა, ის დღის ცენტრები იქნებოდა, თუ რაც ფინანსდებოდა სახელმწიფოს მხრიდან, ეს მათთვის იყო შეზღუდული. Თუ 70 მერე აწიეს, ჯერ თავიდან იყო 70,000-მდე უნდა ქონოდა ქულათა ჯამი, მერე 100,000-მდე, რომელიც აძლევდა საშუალო, რა თქმა უნდა, ეს ეტაპობრივად მოხდა. Da, asiata se mațucă misa, mșoble, misa, misa, șoale, baroșule, biciartul, olebuda, cahem, cipă programe, și da, cven mi lahce, ceașan, este alien didi, cveni, da, cahem, cipă, smuhendan, didi, misi, oga, mohmaure, da, premier ministris, ceartul, obidan, mohtarum, gami, cine este, e clar, vela și uțelia, tavien, șule, bi, mi, oanon, avarcișon, ჩაუტარონ სარეაბილიტაციო ვარჯიშები ანალოგიურად ატარონ დღის ცენტრებში და ასევე იყო ხოლმე რომ სამედიცინო გამოკვლევები სადაზღვო პაკეტი ხო სადაზღვო პაკეტიც ანალოგიურად ესე იგი მოთხოვნა ჩვენი რომ ბავშვები გათანაბრებულიყვნენ 18 წლამდე ბავშვები შეშმოპირები გათანაბრებულიყვნენ ჩვეულებრივად პენსია მიმღებებს და მათაც დაემატებათ 160 ლარი გაუხდებათ სექტემბრიდან. დიახ, სექტემბრი, იმიტომ რომ საერთოდ მომატება პენსიების თვალსაზრისით სექტემბრიდან ხდება. და ესეც სექტემბრი. ფაქტურად 3 პუნქტი შესრულდა. 3 პუნქტი და ასევე იცვლება კიდე, მაგრამ ეს უკვე არ ვიცით დეტალურად. Ik socialuri paketebi იცვლება, იმიტომ რომ აი იყო 57,000-მდე ფულადი თანხებით, ვინც იყვნენ იმ სოციალურად დაუცველთა ბაზაში, ახლა უკვე ცოტა მეტი არის 70,000-მდე არის და იქ დაყოფებიან და ჯგუფებად არის სხვადასხვა ამაზე მუშაობენ კიდე და ახლა ხმამაღლა ვერ ვიტყვი, მე კი ვიცი დაახლოებით რა არის, მაგრამ სანამ არ დაიდება ოფიციალურად ცოტა ძნელია. Შემდეგი მოთხოვნა. Შემდეგი მოთხოვნები, ეს ძალიან კარგი რომ გაკეთა, ძალიან დიდი მადლობა პრემიერ მინისტრს პირველ რიგში და მის ადმინისტრაციულ ჯგუფს, რომელმაც იმუშავა ჩვენთან ერთად ის თვეები, მაგრამ იქ დარჩა კიდე პუნქტები, რომელიც უნდა შესრულდეს 18 წლის ზევით არ არის ამ ბავშვებისთვის, აი ბავშვი რომელიც იზრდება, არ არის იმათვის დღის ცენტრები. Ai satemo sahlebse, ai ertetii puncti, da, albat amaze, imușaveben, asebe, da, gagrzel testa, ciun guitre, șecupidne, rorie, testox medicilis, tuiso, vin sa caps, diagnoz, și ceați erili rosaci, roebs, care șep, iris, dahmare, bas, im dedeps, im dedeps, garcoului compensația, roisin, hovera, herhe, pe mușau, basta. Interesul, visați să aibă diagnoze, ho? Da, răsăcule, trăimet slamde, statusul e nici, bat, dar ușor diagnoze are cerebraluri dambla, ho? Pact iar o rude să cei diagnoze am, mas am băuș, irteba momulele, ho? Cerebrul dambla să aibă sua de sua, forme, gălcnia, anec mi se cerebrul unda e jos. Are cerebrul dambla, magram mi se etrit mosargeble are cerebrul dambla etrșit zverci deba, იქ ხო იწერება, რომ საჭიროებს გარეშე პირის დახმარებას. ეს უკვე ნიშნავს, რომ იქ ერთ-ერთი დედა იქნება, მამა იქნება, ოჯახის რომელი წევრიც იქნება და ძირითადად ალბათ დედებზე არის ეს, რომ უნდა ქონდეთ იმათ გარკვეული ანაზღაურება სახელმწიფოსაგან, რომ ანუ მოხდება დიფერენციაცია. ეს უნდა კი, ჩვენ თვლით, რომ ეს აუცილებელი არის და ამაზე უნდა წამოვიდეს სახელმწიფო. ეს იგი დღის წესრიგში დგას. კი, ჩვენ ასე გვითხრეს. კიდე 30 დეკემბერს რო შევხვდით და რომ ნავსკანეთ, ესე იგი გავაანალიზეთ რა გაკეთდა და შემდგომში რა უნდა გაკეთდეს ამ 6 პუნქტიდან, ჩვენ შეგვიძლია რომ ამას აუცილებლად გაითვალისწინებდეს. ხო, დიახ, ეხლა უკვე ალბათ დაწებული უნდა დაიწყონ და უნდა გადაამზადონ შინ მომსახურებს, აი ციცის შვილის კატეგორიის ბავშვები ვერსად ვერ დამყავს ექიმთან, იმიტომ რომ გადაადგილება არის პრობლემა. მაშინ მე ეს მასეთია ნამდვილად, იმიტომ რომ მჭირდება ესე დავდო საკაცეზე და ვატარო ორი ადამიანით და მანქანაც ტაქსიც არ გამომადგება, უნდა იყოს მარშრუტკის ტიპის რამე ისეთი ტრანსპორტი, რომ ესე დავდო და მივიყვანო, გადმოვიდღო და ვატარო. ანუ შინ მომსახურების
servisi, rats moi azreps imas rom ai saxshi movides da ushvat gadasxma daqirdeba baushi k analizi ga laboratoria movides da ekhmaros da sistematurat ikneba is adamiani am programidan es arvicit ekhla rogor saxes misemen kho jer unda gadamzades საკმაოდ დიდი პროექტი იქნება და გადაამზადებენ სპეციალისტებს და ესეც ჩვენ როგორც გითხეს სექტემბრიდან უნდა ამუშავდეს ეს პროგრამა. Ძალიან კარგი და ქალბატონო ციცი მე მაინტერესებს ახლა კონკრეტულად თქვენი არასამთავრობო ორგანიზაცია რას აკეთებს, ანუ თქვენი აქტივობების შესახებ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ როგორც თქვენ მემითხარით, როგორც ძანეთ 3 წელიწადი უკვე არსებობს 4 გახდა, ხო, იმედით გამოცდილი ხელები და თქვენი აქტივობების შესახებ ვისაუბროთ. Ჩვენ ესე იგი ჩვენი ორგანიზაცია მიუხედავთ იმისა რომ 4 წელია ვარსებობთ რა თქმა უნდა სხვა სახელი ქონდა უბრალოდ სახელი შევცვალეთ იმიტომ რომ სიტყვა ადრე გვერქვა ჩვენ იმ ზრუნველი მშობლები ინვალიდი ბავშვებისთვის და მოგეხსენებათ სიტყვა ინვალიდი ამოიღეს არანაირად არ ჩდება კი და ამიტომ დავარქვით ესეთი ლამაზი სახელი იმედით გამოცდილი ხელები გაერთიანებული ვართ დედები, ეს არ გახლავთ დღის ცენტრი, არც რამე ისეთი დაწესებულება, ესე იგი ეს არის დედების გაერთიანება, ვისაც სახლებში ყავს ესეთი ძირითადად. Რამდენი მშობელი ამ ორგანიზაციაში? Იცით რა, ჩვენმა ორგანიზაციამ განიცადა რეორგანიზაცია იყო რაღაცა ისეთი კონკრეტულად ხა ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ იყო რაღაცა ისეთი მიზეზები, შიდა სამზარეულოს ეხება ეს ძალიან და ნუ რეორგანიზაციის შემდეგ ბევრი იყო 90 იყო და ოჯახს აერთიანებდით. კი, 90 ოჯახს აერთიანებდით და ეხლა ვართ 50. დონორებიც ყავდა მაშინ და მე ნუ რაღაცა გარკვეული პერიოდი თითქმის 6-7 თვე არანაირი მისარხდებოდა და ეს დონორებიც გაიფანტნენ. დეკემბრის თვეში მოხდა თავიდან გადარეგისტრირდა ორგანიზაცია, იქ შეიცვალა წესდება ყველაფერი, მთელი ის სქემა შეიცვალა და ამიტომ ჯერჯერობით 50-55 მშობლე. თქვენი მიზანი? ჩვენი მიზანი არის ის, რომ დედებს გაუკეთოთ მაქსიმალური. აი მოხდეს მშობელთა რეაბილიტაცია როგორც მოხდა. კი, კი, და იცით რა არის, მშობლები გავააქტიუროთ და არ იყვნენ აი ესე ვიღაცას მიჩერებული, თვითონ იბრძოლონ თავიანთი უფლებების დასაცავად. Da, უფრო მეტად ჩაერთნენ პროგრამა სახელმწიფო პროგრამებში და ზოგი იმდენად არის აი დაკარგული რომ საერთოდ რაღაცას რომე თურმე ეს ყოფილი არ იციან, აი ის რაც ეკუთვნის სახელმწიფოსგან ის სიცარიც ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინფორმირებულობა და ანუ შობელთა გაერთიანება გასაგებია. ჩვენ ამ თემაზე საუბარს რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ, ასე რომ დაგველოდეთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე ნინო ლეონარგიასთან ერთად ჩვენ აქ ვართ. მე დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად, შეგახსენებ დღეს გადაცემის სტუმრები ბრძანდებიან არასამთავრობო ორგანიზაცია იმედით გამოცდილი ხელები, საზოგადოების ან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი ციცი გურიელი, თავმჯდომარე ქალბატონი მზია ქველაძე. ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. მსოფლიოში არაერთ ქვეყანაში მშობლებმა შეცვალეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ცხოვრება და ძალიან მნიშვნელოვანია მშობელთა გააქტიურება და მე მიხარია, რომ დღეს საქართველოში მშობლები მართლა ძალიან გააქტიურდნენ. თუმცა რეგიონებში შედარებით ძიმე მდგომარეობა, ქალბატონო მზია, ჩვენ საუბრობდით ამ თემაზე და თუ შეიძლება თქვენი მოსაზრება დააფიქსირეთ. ჩვენ და სამწუხაროდ რეგიონები ისე რჩება მოწყვეტილი. აი არ ვიცი, ვერ ვიგებ, აი რატომღაც გონიათ და გამოსავალს პოულობენ იმაში, რომ ტოვებენ თავიანთ საცხოვრებელ ადგილებს, გადმოდიან, აქ ირაობენ ბინას და კი, ძალიან კარგია, იმიტომ რომ თბილისში არის თითქმის ყველაფერი და კონცენტრაცია გაკეთებული არის თბილისზე, მაგრამ ესეც არ არის, ვისაც არ შეუძლია გადმოსვლა, რომ არ შეუძლიათ გადმოსვლა იმდენად, აი ერთადერთი იმათვის რაც არის სახელმწიფოს მიერ დანიშნული პენსია, მაგრამ შეიძლება არის კიდე კატეგორიები დარჩენილი, ისაც ეს პენსიებიც არ ექნება დანიშნული. სტატუსი არ აქვს მინიჭებული. ხო, სტატუსი არ აქვს და სტატუსი ადრე იყო მიზეზი, რომ აუცილებელი იყო
რაღაც გარკვეული თანხა უნდა გადახდილიყო, ამის გარდა კიდე ისიც რა არის, ქალბატონ ნინო, რომ უნდა ჩაიყვანო ბავშვი, მე მქონია შემთხვევები და მისაუბრია ასეთ პიროვნებებთან, რომ მე უნდა წავიდე რაიონში და იმ რაიონამდე ზოგს სჭირდება საათნახევარ და ბავშვის მდგომარეობა არ აძლევს იმ საშუალებას და ერთ დღეში არ ხდება ამ სტატუსის მინიჭება, იმიტომ რომ იქ უნდა გაიარონ რაღაცა გარკვეული საფეხურები და სპეციალისტები, რომლებიც მერე დადებენ დასკვნას და ამ დასკვნის საფუძველზე მოხდება მათი სტატუსის მინიჭება. Ai amis așoleba țara, alx arax pulit transporti rebis, arbici ecles, ramdenat camartalebuli arista, ai knebrahaca, amazadaci picro, sahem ci pomro, ai didi soplebi, sadacarista, rom ik mohtes, atlize mohtes, anda gamui osrahaca gupi, dar rahaca gargoul, peșiet heli knebatuc, elca ci orgelro, miavlinonim soplepsida, ik atlize rom, șeis sau lonispire. Regiune, pșar se postoara, ar sunt horobo organizație, birom le-mi ce amimartulebit mușau. Mă ramdeam de mine, mă gândeam că ahetchi aris, mă gândeam că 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 aris, ძირითადად ისეთი კატეგორიის მშობლები და პირები იწყებენ ამ თემაზე მშობლებს, ვისაც უშუალო თვითონ არ შეხებული ოჯახის წევრი ვისაც ყავს და მერე ერთვებიან უკვე სხვებს თან და თან, მაგრამ ამას უფრო მეტი ინფორმაცია ჭირდება. აი მე სულ ვამბობ, რომ ის ტრენინგები, რომელიც ჩატარდა, უკვე წამოვიდა სხვა თაობა და გინდა სკოლები რო ავიღოთ, აი სკოლების მაგალითი, ძალიან კარგად მოხდა სკოლები 10 წლის უკან. Ჩატარდა საკმაოდ ხანგრძლივი ტრენინგები, სპეციალისტები მომზადდა, მაგრამ აი ახლა დღევანდელი გადასახედიდან რო უყურებ, გამოდის რომ ისევ საჭიროები. Მე ეს გავაჟღერე და განათლების სამინისტროს მესვეურებს უთხარი კიდევაც, რომ იქნებ მეთქი ვიმეოროთ ეს ტრენინგები. რადომღაც ახლა სულ ადვოკატურა დაარქვეს, ადვოკატირება, ამ ადვოკატირებაში მოიაზრებენ და ყველაფერს იმაში დებენ და ის იქნებ ავიღოთ რაღაცა მიმართულება და ამ მშობლებს ისევ ვასწავლოთ თავიდან, რომ აი თქვენ ეს გეკუთვნით, სახელმწიფოს აქვს იმის პრიორიტეტი, რომ თქვენ ეს გაგიკეთოთ და თქვენ ეს უნდა გამოიყენოთ. Მნიშვნელოვანია მშობელთა მოთხოვნა, რასაკვირველია, იმიტომ რომ მზაობა არის სახელმწიფოსგან და საინტერესოა, ჩვენ ახლა განათლების თემაზე ვსაუბრობთ. გასაგებია, თბილისში არაერთი სკოლა უკვე ინკლუზიური განათლება სადაც არის დანერგილი და რეგიონებში რა მდგომარეობაა? რეგიონებშიც დაიწყეს, იმიტომ რომ ახლა მე რომელ მასთანაც მაქვს შეხება, სოფელი სადაც მე ჩავდივარ ხოლმე და ჩამყავს, აფენი ასეთ სოფელი არის, იქ დირექტორი ჩემი მეზობელია და შაშა საფულში საუბრობდით უბრალოდ ამ თემაზე და მე ავიყვანე სპეციალისტი, სპეცპედაგოგი, ძალიან გამეხარდა რომ დირექტორმა იგრძნო რომ მას სჭირდება სკოლაში. Ძალიან კარგია, როდესაც ასეთი ადამიანები არიან, იგებენ და ესმით ჩვენი. ასევე ძალიან მივესალმები ჩვენ იმასაც, თუ სხვებიც აყვებიან და ამ ბავშვებისთვის ან გადაამზადებენ, შეიძლება სპეცპედაგოგი ვერ, მაგრამ ვინმე აი დაწყებით ის მასწავლებელმა გაიაროს რაღაცა გარკვეული ისინი, რომ მერე დაეხმარნენ ამ ბავშვებს, იმიტომ რომ არ არის ასე ადვილი, მშობელმა არ იცის როგორ უნდა იმუშაოს და რა უნდა გაუკეთოს. სამწუხარო ჩვენი დრო იწურება და ქალბატონი ციცი 16 თებერვალს დაგეგმილია ღონისძიება. დიახ, ანუ სენატში ეს არის რესტორანი სენატი, რომელიც ჩვენს ბავშვებს უკეთებს საქველმოქმედო სადილს. Მოწვეული არიან მომღერლები, იქნება ესეთი სამხიარულო სუფრა ძალიან, რომ ჩვენ ბავშვებს და დედებს, რა თქმა უნდა, მშობლებიც იქნებიან, აჩუქონ კიდევ ერთი რაღაცა ესეთი ხალისიანი დღე, ლამაზი დღე, კი, იმიტომ რომ მშობლები არიან ძალიან ჩაკეტილები, ვერ გამოდიან გარეთ თავიანთი მდგომარეობიდან გამომდინარე და რესტორანი ხო ძალიან დიდი ფუფუნება. მე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ სადილის მესვეურებს, მომწყობებს, რა თქმა უნდა, და ეს ორგანიზება გაკეთდა ჩემგან და ქალბატონი მზიასგან ამ სადილის და ეს ისიც რატო არის მნიშვნელოვანი ჩვენი ბავშვებისთვის, მოვლენ ტელევიზია იქნება რამდენიმე და გაშუქდება აუცილებლად, რომ გაგვიცნოს საზოგადოებამ, დაგვინახონ როგორი შვილები ყავს, რა უხარიათ ჩვენ შვილებს,
Ram chela sit poda si guarul cei de batram. Își întârian ce ni s-a zugat doi bici ce ule brivi strulule bici anit zevrebi. Da, unca ce mi droiți ure batam șoblebs minda mi martot. Șoblebo nu schetrat sârși gamodit. Gaiget ra uplebe bigau cahem tipuscan munici ebuli da strula taitviset. Tu când calvat un cici raset odet pe șoblebs romle bi cerc ide ceaket iuniarie în sarsi. Me aset șoblebs vurcev di rom es ararist abudade buli tema da es aset șulebis ola sirtshuli ararris. Nu da mă lăven tău, ian șulebis ibrzolon, ibrzolon șulebis uplebe bistuis imit amrom ეკუთვნით ამ ბავშვებს ძალიან ბევრი რამე და აი იმის გამო რომ რაღაცით სხვენიათ და მალავენ თავიანთ შვილებს აკლებენ ბევრ რამეს. ამიტომ ურჩევდი ყველას რომ ეს შვილები გამოიყვანონ ქუჩაში, დაანახონ საზოგადოებას და შეაყვარონ საზოგადოებას. ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი შვილები და აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ რომ საზოგადოებაც მათ შეიყვარებს და მინდა ვთქვა რომ დიდ ნაწილს უკვე მზაობა აქვს და მიღებობა ძალიან გაზრდილია და მნიშვნელოვანია ისევ და ისევ თქვენი ჩართულობა. დიდი მადლობა ქალბატონებო, წარმატებას გისურვებთ. მსვენელს ერთი კვირით ვემშვიდობები დროებით. ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. Вамчнет, маграм веридебит, впирдебит, маграм гуавицдеба. Дроа шевицвалот менталობა, дроа гавигот матзе мети და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. Парто масштабиани социалური радиопроекти იმეცე. Нино მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.